ცნობილია. დენილები ჩასახლებაში არსებული აბანოებით ვეღარ სარგებლობენ. მათთვის გაურკვეველი მიზეზების გამო შენობამ ფუნქციონირება შეწყვიტა. Სკრის ჩასახლებაში სველი წერტილები თავის დროზე კოტეჯებთან ერთად არაუშენებიათ. Თუმცა იმ საერთო აბანომ, რომელიც ერთ-ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ ადგილნაცვლ პირებს გადასცა, დიდხანს მუშაობა ვეღარ გააგრძელა. მინდოდა რომ აბანოში გამოკეთებინა დღის ცენტრი, მაგრამ რომ მიმართე შესაბამის ორგანოებს მითხეს რომ უნდა დარჩენილიყო აბანოთ. Და არ შეიძლებოდა ეს ფუნქცია დაეკარგა და ფუნქციონირებს? Არა, არ ფუნქციონირებს. მისაღებად აქვს რომ ბეძახეთ ეგრეთ წოდებულ ზალას და ზოგი სამზარეულოსაც იყენებს სულ წერტილების აბანოთ. შიგნით არ აქვს აბანოები. Ძალიან ანუ დისკომფორტია აქვს. ესე იყო გათვალისწინებული რომ უნდა გადაეხადათ 50 თეთრი. Და ყოველ შემთხვევაში მასი დადიოდნენ IRC-ის წარმომადგენლები და რამდენად რეალური იყო ხალხისთვის, ხალხი დაეთანხმა რომ 50 თეთრი მისაღები იყო, მაგრამ შემდეგ მე 1 ლარი გახდა და ანუ არა აქ იმის საშუალება, ხა ზოგი ოჯახიდან 5 წევრი ცხოვრობს და 5 ევრო 5 ლარი გადაიხადოს დღეში. აბანო რომ მოიხმარო, რომ არ არის მაგის საშუალება. დაიხურა, რა ვიცი, რატო დაიხურა, მეც არ ვიცი, ვიძახიან წყალი არ არისო, მაგრამ დაამატეს ეს ჯაბურველი და რატო ვერ იყენებს, არ ვიცი. მოქმედებდა ყოველ შემთხვევაში, იყო ფუნქციონირებაში და ძალიან კარგად სარგებლობდა ხალხიც, მაგრამ რა ვიცი, მე ხან რა პრობლემა გამოჩნდა ხან რა და მე უკვე აღარ მოდის ფუნქციონირებაში. ცნობილი ხდებით რაღაცა გამომნახოთ და ასე ვთქვათ, სახში მოიწყოთ ის რაღაცა ჰიგიენური პირობები მოიწესრიგოთ. კეთეს იქნება თუ ინდივიდუალურად გააკეთებენ ყველაფერს. დენილები ამბობენ რომ საკითხის მოგვარება არაერთხელ ითხოვეს, თუმცა უშედეგოდ. ისინი გაუსაძლეს პირობებზე მიუთითებენ და ხელისუფლებას დროულ დახმარებას თხოვენ. ძალიან გვიჭირს აი სახლებში უბანაობ, საკითხში იატაკებს და ჩავარდნილი ან კეთლები ისინესტია. ძალიან გაუსაძლეს პირობებზე. თანხები არ მოქმედა ხალხს შესულიყო და ეხმარა ეგაბანი. თუ არა გქონდა იმდენი ფული რომ გადაგვეხარა გასახლეთ. ძირი იყო შესვლა? Ну, ლარი ღირდა, მაგრამ მაინც ჩვენთვის ახლა ოჯახში 4-5 ადამიანი ძირი იყო. კვირაში ერთხელ მაინც ხომა შეხვიდი ადამიანი. სახში უბანაობ ჩვენო, ამას და სახში უბანაობ. აბანოები და ტუალეტი ჩვენ არა გვაქვს ნორმალური და არაფერი ჩვენ არა გვაქვს. აი, აბანო ხო გახსნეს აქ? სარგა. ეს რო გახსნე ფული არა გვაქვს შვილო. რათი ყოველთვის იმისი ფული ჩვენ სადა გვაქვს? ხელფასი ჩვენ არა გვაქვს და არაფერი. რაღაცას აფოხიალებთა და ორ-ორი სული ძრო ხაყვებს იმითი სურსაუბერავთ და ვართა. დენილება აღნიშნული პრობლემა ადგილზე ჩასულ ხელისუფლების წარმომადგენლებთანაც გააჟღერეს. ეს აბანოები გარკვეულ პრობლემებს ქნის, იმით რომ ამას უნდა მომსახურება, თავისი მომსახურება გააჩნია, დენი ხარჯება რაღაც სხვა კატეგორია უნდა და მუნიციპალური განვითარების ფონდი USAID-ის დაფინანსებით მომავალი წლიდან უკვე სადღაც თებერვლის ბოლოდან ცოტა რო დათბება იწყებს ინდივიდუალურ აბანოებისა და ტუალეტების მშენებლობას თანამედროვე ტიპის რომელიც იქნება მზის ენერგიაზე მომუშავე. გადაწყდა რომ დენილთა მოსახლეობას მარტის თვიდან როგორც გითხრეს გაუკეთებენ აბანოებს, ტუალეტებს, კანალიზაციას. ეს რა თანხებთან იქნება დაკავშირებული? რამდენად გაჭირდება? არ ვიცი ახლა ეს ეს არასამთავრობო ორგანიზაციები აკეთებენ ამას. სკრის ჩასახლებაში 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ 86 დევნილი ოჯახი ცხოვრობს. სველი წერტილების პრობლემას კრასთან ერთად ახალსოფლისა და მოხისის ჩასახლებებსაც აწუხებთ. ხელისუფლება ირწმუნება, რომ აღნიშნული საკითხი დევნილ ოჯახებს გაზაფხულისთვის მოუგვარდება.